Ахал газдова эс велазе ძვირფასი პერიოდია ადამიანის ცხოვრებაში. ძვირფასი ერთი მხრივ, იმიტომ რომ სამყაროს ულამაზეს ფერებში ხედავთ. Და მეორე მხრივ, იმიტომ რომ აქ ეყრება საფუძველი ადამიანის მომავალ ცხოვრებას. Რა ცოდნა შევიძენთ, რა სიმაღლეზე ავალ ცოდნის თვალსაზრისით, მრავალ მხრივ წყვეტს ჩვენი მომავალი ცხოვრების ამბავს. Ცოდნის მიხედვით ბევრნაირად გვიადვილდება გადავიტანოთ ცხოვრების სირთულეები, რაც შეიძლება შეგხვდეს. უსწავლელ ადამიანს ყველაფერი ძალიან უჭირს. Როგორც ხე ფესვებზე დგას ადამიანი, ისე დგას თავისი ახალგაზრდობის წლებზე. Მე გამიხარდებოდა ყველა ახალგაზრდა, უფრთხილდებოდეს თვითოეულ დღეს თავისი ცხოვრებისა, რადგან დღე მხოლოდ ერთი დღით მოდის და ამ ერთმა დღემ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს მის განათლებაში, მის ცხოვრებაში, მის ბედნიერებაში. Დედაენა ეროვნების უკანასკნელი თავშესაფარია, მინდა ახსოვდეს ეს ყველა ახალგაზრდას და დედაენას ძალიან გაუფრთხილდეს. ო ენავ ჩემო, დედაო ენავ, შენ ჩვენო ნიჭო, სრბოლავ და ფრენავ, შენ ჩვენი სუნთქვის დიდო ალამო, შენ ჭირთა ჩვენთა დიდო მალამო, შენ კირთა ჩვენთა ქვათა და კირთა, შენ ერთს შენ ვერ გთმობ სამარის პირთან.